Kidevertal Mogesalme, Bitukurab, Kurier, Sansacia, Halambeb, Siziburna, Zegagacno. Eurocomisiei Stormeti recomandă da miznam de misa sfârli gans favobulic zebi opoziția mimșcela de sabolu gadec potile bamiro. Martuali gundis oponenta nateli davale baze calke, kartuli ocnebiscare și imușaveps. Alternativul samușaoj gups naționauri muzrauba, lelusa da strategia ahmașene beltanertatknis. Partebi inkluziur procesa da konkretul kanon proiecte psa anunseben. Opoziția mușaobi ședege psa zogadoiba september și zarudges. Martuali gundi ki realur shedeks im procesidan elis, romelits mat mier inicirebul samushao jgupebshi mimdinareobs. Gegmili gvaqs Eurokomisiis da Europarlamentarebis jgubtan konsultatsiebits, ro ramdenad sheesabameba esa tu is paketi chven mier tsardgenili mat mier shemotavazebul rekomendatsiebs. Ase ro srulqopili paketebi ikneba ukve septembristvis. Da, mereu cu sazugadoeba ganjis, romeli pacheti jobia, helisuple bișetavaze bulitul, opoziții șetavaze bulitul. Cartul lui Osneva, beurame, beurame, sarapi rebda, șemtec, beurame, dat moda, gageta, ho, am topola, peridamu, ide bulit neba. Cine s-a activ urobaze, sazugadoe bi s-a activ urobaze. Ben, vim ușor, ăla criticul mi-a martulat, bine, romeli, zguau, stormeti, puncte, stia, și macho este pune privia, masa ce obisnuie reforma, sarcină reforma, anticorupțiul zali scăvat, ăla s-a criticul mi-a martulat, ce înga, ce samu șau cu papirul, mă știți, zalim partu, zalim, am odgenli, scoas cu politicul partii, epi, zalim didi, intelectualul, resursi, dar ce în, celul ce zali scoas, mi-a martulat, mi s-a chiar, titeul ea, mi-a martulat, ce cunat, sulile vis, adecuatorii, da de bitit, este sigur. Chema dasavlema partnerema, majoris kushinats aghnisnes sadjaro ganzkhadebebshi, rom nebismieri alternativuri procesi iqo tundats matvisats miugebeli. Rodesats amis fonze es radikaluri opozitsia isev alternativur procesebze arsebobs da amaze saugrobs. Amiti mepikrob isini kide upro ukherkhul da mdzime mdgomareobashi iqeneben sakutar tavs. Realurat procesi aris kholod erti, aris is procesi romelis dges aris ukve inkluziuri, aris proaktivuri da isini tsdiloben rom sakutari თავგანწირული ბოიკოტი რაიმენაირად შეფუტონ, ვერანაირად ზეგავლენას ვერ მოახდენენ ამ პროცესზე. Ეს პროცესი მიიყვანს საქართველოს კანდიდატის სტატუსამდე, მაგრამ ასევე მიიყვანს მათ პოლიტიკურ განადგურებამდე. Დასრულდება თუ არა ხუთთვიანი კრიზისი უკრაინიდან 20 მილიონ ტონამდე მარცვლეულის ექსპორტი იგეგმება. Შესაბამისი დოკუმენტი გაფორმებულია. Რუსეთი, თურქეთი, უკრაინა ხელმომწერები ეს სამი ქვეყანა არიან. შეთანხმების მიხედვით კრემლი ვალდებულებას იღებს პორტებში გაჩერებული ტვირთი არ დაბომბოს, უკრაინული მხარე კი ექსპორტს უზრუნველყოთ. Თუმცა შეთანხმებიდან მეორე დღეს რუსებმა ოდესის პორტზე სარაკეტო დარტყმა განახორციელეს. Mariam Șanșiașului uerteba curierii Seters. Mariam, am ponze ramdinat realuri arom rusetma, nakisri valdebulebe bishi astrulos. Globaluri sasusnato krizisis gadasalaha da soplio shimcheli stavidan asatsileblat shetakhnen Stambolshi. Khelshekulebas kheli moatseres omshi chartuli kveqnebis tsarmomadgenlebma da aseve maspinzeli kveqnis Turketis tavdatsvis ministrma. Ceremonias estrebodnen Turketis prezidenti Recep Tayyip Erdoğani da aseve Gaeros generaluri mdivani Antonio Guterreshi. Am shetakhmebis mikhedvit akhla ukve ukrainul mkhares shesatsleboba ezleba rom eksportze gaitanos 20 milion Onam de marțuleului, tabis mhriu rusetic ireps, valdebulebas, imisias rom, arda bombas importeps, sadec ganlagebuli ikneba marțuleului, teaturtului, homaldebit, umce sulcotahnisin, ruset mai spiroba, dar guia vinaiden, saraketo ierishimit, ana odesi sportze, odesi sporti ertertia romelic, amhășekulebis mihedvit, unda gani blogos. Pirvali șepa sebe bi ukve gaketta, oficialuri pirebis mhriden, Recep Tayyip Erdoğani, Turketis prezidenti, imedovnebs rom, es shetakhmeba, soplio și miliardobit adamians shimshilis garnixnis. Rusuli delegații zalishmebis shedegat, shesadzlebeli gaxda shegvenarchunebina shetanxmebis paketis qovlis momtsveli da depolitizirebuli buneba. Am gzit maksimalurad uzrunvelqopelia sursatis importi ganvitarebadi kveqnebis mimartulebit. Ruseti ertguli rcheba misi valdebulebebis axsrulebisadmi. Sheertebuli shtatebisa da misi mokavshireebis mier sakvebis geopolitikuri interesebistvis gamoqeneba miugebeli da ara adamianuria. Sasiamovnoa rom Washingtonma da Bryuselma shetsqites khelis sheshla. Შეთანხმების მიღწევის პროცესში. Რუსეთ გაეროს მემორანდუმის ხელმოწერა კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს თუ რამდენად ხელოვნურად ხდებოდა დასავლეთის მხრიდან მსოფლიო ბაზრებზე მარცვლეულის მიწოდების პრობლემის რუსეთზე გადაბრალება. Ვიმედოვნებთ, რომ ამ შეთანხმების განსახორციელებლად უახლოეს პერიოდში ყველა საჭირო ძალისხმევა განხორციელდება.
Artuli rom am garigebis gamo shampanuris botli unda gaoxnat im martivi mizezis gamo rom es aris parto charcho shetanxmeba da beuri ram ikneba damokidebuli imaze tu rogor ganxortsieldeba is da rogor ifunktsionirebs ertobliwis sakoordinatsio tsentri shetanxmeba shedga tumtsa jerjerobit ar uitsit shesruldeba tu ara imedi maqs rom is shesruldeba tumtsa rusetan shetanxmebis gamotsdileba ukve gvaqs mat choris minskis 2014 da 2015 tslebis shetanxmebebtan dakavshirebit vtkhili var am sakitxis mimart radgan Rusetis mimartndoba ar maqs. Tu Rusetis sheasrulebs am shetanxmebas, eksporti sheizleba ramdenime dgheshi an qvirashi daiqos. Gemebis tranzitit, romelits momdevno dgheebshi daiqeba, chven shevtavazebt chavis ghvidan akhal talgebs sundkvistvis mraval kveqanas. Dghe shetanxmebuli tekstit chven khels sheuqobt shimshili saftxis tavidan atsilebas, romelits eloda miliardobit adamias mtel msoplioshi. Afrikidan akhlo aghmosavletamde, Amerikidan Aziamde. Mishnelovania uzrunulqopili iqos maragebis globaluri usaptkhoeba soplis meurneobisa da sursatis sferoshi. Chven aseve vekhmarebit sursatis inflatsiis kontrols, romelits globalur problemad iktsa. Tavidan vevambobdi რომ ამ ომს გამარჯვებული არ ეყოლება. Არამხოლოდ ამ ქვეყნებს, არამედ მთელ მსოფლიოს ექნება დანაკარგები. Კონფლიქტი, რომელიც ხუთი თვეა გრძელდება და მისი გლობალური ეფექტები სამწუხაროდ ამართლებს ამ პროგნოზებს ჩვენ გსურს, რომ ეს კონფლიქტი, რომელიც უდანაშაულო ადამიანების სიცოცხლეს იწირავს, შეძლების დაგვარად სწრაფად დასრულდეს. Gairom imedi shukura ukve utsoda Stambulshi gaformebul khelshekrulebas Antonio Guterreshi miichnevs rom es shetanxmeba aris sasitsotsqop mishnolovani ara marto ukrainelebistvis aramed mteli mtsopliostvis da gansakutrebut ganvitarebadi kveqnebis mosakhleobistvis romeltats saptxe emukrebodat. Ეს არის შეთანხმება მთელი მსოფლიოს სასარგებლოდ. Ეს შვევის მომტანი იქნება გაკოტრების ზღვარზე მყოფი განვითარებადი ქვეყნებისთვის, ისევე როგორც შიმშილის პირას მყოფი დაუცველი ადამიანებისთვის. Ეს შეთანხმება ხელს შეუწყობს გლობალურ ბაზარზე რეკორდულ დონემდე მისული სურსათის ფასების დასტაბილურებას, რაც ჯერ კიდევ ომამდე დიდ პრობლემას წარმოადგენდა განვითარებადი ქვეყნებისთვის. Შეთანხმება დადებული ახლა მთავარია, როგორ შეასრულებს რუსეთი ნაკისრ ვალდებულებებს, ევროკავშირი იმედოვნებს, რომ ვალდებულებებს არ უღალატებს რუსეთის ფედერაცია და სოფლიოს მშიერს არ დატოვებს. მადლობა, მარიამ შანშიაშვილი საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. Სასურსათო კრიზისის თემაზე ისაუბრა ომში მყოფი ქვეყნის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკის განცხადებით მარცვლეულის ექსპორტისთვის უკრაინის პორტების გამბლოკვის თაობაზე ხელმოწერილი შეთანხმება ქვეყნის ინტერესებშია. კიევსკის საკუთარ პორტებზე კონტროლი აქვს. Ქვეყნის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ გასული წლის მოსავლის მარცვლეულის დაახლოებით 20 მილიონი ტონა ექსპორტზე გავა. შესაძლებელია იმ მოსავლის გაყიდვაც, რომელსაც ქვეყანა ახლა იღებს. Сегодня наша держава и весь цивилизованный ჩვენმა სახელმწიფომ და მთელმა ცივილიზებულმა სამყარომ მიაღწია მნიშვნელოვან შეთანხმებას, რომელიც შესაძლებლობას გვაძლევს განბლოკოთ უკრაინის პორტები და აღვადგინოთ უკრაინული სოფლის მეურნეობის პროდუქციის ექსპორტი. Სრულ მასშტაბიანი შემოჭრის პირველივე დღიდან რუსეთმა ყველაფერი გააკეთა, რათა გაენადგურებინა ჩვენი საექსპორტო პოტენციალი, თუმცა ჩვენ ეს არ დავუშვით. Გაჩნდა შანსი შემცირდეს რუსეთის მიერ პროვოცირებული სასურსათო კრიზისის სიმძიმე. Არსებობს გლობალური კატასტროფის შიმშილის თავიდან აცილების შანსი, რასაც მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში შეუძლია პოლიტიკური ქაოსის გამოწვევა. Ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ უკრაინას შეუძლია გაუძლოს ამ ომს. Სტამბოლში ხელმოწერილი ინიციატივის თითოეული დეტალი დიდი ხნის განმავლობაში განიხილებოდა ჩვენს მთავარ საერთაშორისო პარტნიორებთან და გაეროსთან. Საკითხს გამოეხმაურა ევროკავშირის საგარეო საქმეთა უმაღლესი წარმომადგენელიც. Რუსეთმა ფაქტობრივად საფრთხის წინაშე დააყენა მსოფლიოში მილიონობით ადამიანის სასურსათო უსაფრთხოება. Ამის შესახებ ევროკავშირის საგარეო საქმეთა უმაღლესმა წარმომადგენელმა ჯოზეფ ბორელმა თქვა. Რუსეთი მიზან მიმართულად ანადგურებს უკრაინის სასოფლო სამეურნეო და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურას და აღჭურვილობას, აღნიშნა ბორელმა. Რუსეთი უკან არიხევს ომის 149-ე დღეს მძიმე ბრძოლები მიმდინარეობს ხერსონის ოლქში. ბრიტანეთის თავდაცვის სამინისტროს დაზვერვის ინფორმაციით ბრძოლები უკრაინული ჯარის კონტრიერიშის ფარგლებში გრძელდება. დღესვე ძლიერი აფეთქების ხმა ისმოდა მიკოლაევში, აგრესორების სამიზნია ხარკოვის ცენტრიც.
Противник продовжує завдавати ракети. Волінис полісіс да сіверіс мимартулебит витареба მნიშვნელოვნად არ შეცვლილა. Მტერი განაგზობს ჩერნიგოვის რაიონის სოფლების დაბომბას. Კრამატორსკის მიმართულებით მტერი რამდენიმე ლოკაციას დაესხა თავს. Უკრაინელმა დამცველებმა წარმატებით მოიგერიეს თავდასხმა ვერხნოკამიანსკისა და სიверსკის მიმართულებით. Მტერმა კვლავ შეუტია პოკროვსკის მიმართულებით და ვუგლეგირსკის თბოსადგურის ტერიტორიას, თუმცა კვლავ ზარალი განიცადა და უკან დაიხია. Სამხრეთ ბუსკის მიმართულებით მტერი განაგზობს ოკუპირებული პოზიციების დაცვას. Ისინი კონცენტრირებული არიან უკრაინის თავდაცვის ძალების კონტრშეტევითი მოქმედებების შეკავებაზე. Უკრაინის საავიაციო, სარაკეტო და საარტილერიო ქვედანაყოფები წარმატებით განაგრძობენ ოპერაციებს მტრის საწყობებსა და ოკუპანტებისთვის სხვა მნიშვნელოვან პოზიციებზე. Ღამე ოდესაში და რეგიონში საჰაერო გამაფრთხილებელი სიგნალების ქვეშ ჩაიარა. Ჩვენი თავდაცვის ძალები აგრძელებენ საბრძოლო დავალებების შესრულებას. Ნუ დაივიწყებს სარაკეტო დარტყმის გარე საფრთხეს. Ის ნებისმიერ დროს შეიძლება მოხდეს, რადგან შავ ზღვაში რუსეთის ფედერაციის ფლოტია. Ყურადღებით იყავით საჰაერო განგაში სიგნალთან და არ დაივიწყოთ ნაღმების აფეთქების საფრთხეც. Ახალი 260 მილიონი დოლარის ოდენობის დახმარების პაკეტი უკრაინას ამერიკის შეერთებული შტატებისგან. Პაკეტი 4 ერთეულ ჰაიმარსის ტიპის სარაკეტო გამშვებ სისტემას, 36000 საარტილერიო ჭურს, ჯავშან სატანკო სისტემებსა და 580 ფენიქს გოუსტის ტიპის დრონებს მოიცავს. Штатების ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს სტრატეგიული კომუნიკაციების კოორდინატორის განცხადებით, ომში მყოფ ქვეყანას უკვე 20 ერთეული ჰაიმარსის ტიპის შეიარაღება აქვს, რომელიც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და სხვა პარტნიორებმა მიაწოდეს. Კვლავ საქართველოს ეკონომიკური საბჭოს სხდომა გაიმართა მთავრობის ადმინისტრაციაში. საბჭოს წევრებმა არსებულ ეკონომიკურ ტენდენციებზე ისაუბრეს. Პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით გამართულ სხდომაზე ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკური პროცესები შეაჯამეს და მთავრობის ახალ ინიციატივებთან დაკავშირებით სამუშაო რეჟიმში იმსჩელეს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს საექსპერტო კრიმინალისტიკური დეპარტამენტის თანამშრომლებმა მთელი ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა დროს ჩატარებული საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ნივთმტკიცებად ამოღებული ნარკოტიკული საშუალებები გაანადგურეს. Ნარკოტიკების განადგურების პროცესს სპეციალური მუდმივმოქმედი კომისიის წევრები ესწრებოდნენ. Უწყების მიერ უკანონო ბრუნვიდან ამოღებული და განადგურებული ნარკოტიკული საშუალებები საერთო ღირებულება ეგრეთ წოდებულ შავბაზარზე დაახლოებით 2 მილიონ ნახევარ ლარს შეადგენს. Ის კვირაული გრძელდება, ღონისძიებას მესტია მასპინძლობს. Პროგრამა მთის მოყვარულებს არაერთ ღონისძიებას სთავაზობს, მათ შორის მუსიკალურ, შემეცნებით და სპორტულ აქტივობებს. Ადგილზე ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა გაყიდვაც გამართება, დღეს კი გალა კონცერტი დაასრულებს. Ან პრესტიჟული არის კუბდარი ყველას უყვარს განსაკუთრებით ჩამოსულებს. ჰეშკილთა ბავშვებიდან ხშირდება და ფიქრობ გავსახის ღონისძიებები ძალიან დიდი სტიმულია ჩვენთვის, რომ ჩვენ რაღაცნაირად შევუწყოთ ხელი ამ ადგილის გამოცოცხლავას. ამინდი თავიდან ცუდი იყო, მაგრამ ეხა გამოვიდა რამაც იმოქმედა განწყობაზე. Თავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით სვანეთში ტარდება მთისკვირეული, კონკრეტულად ეშკილში, სადაც მოსულსტუმრებს შეუძლია დააგემოვნონ ადგილობრივი ტრადიციული სვანური კერძები. Არის სხვადასხვაგვარი აქტივობები, სპორტული და ესე შემდეგ და უბრალოდ ამაზეც შეუძლია ყველას გაატაროს ერთი დღე, ვისაც უყვარს სვანეთი, ვისაც უყვარს ბუნება. მთის კვირაულის ღონისძიებების მასპინძელია რაჭაც. მთის უძველესი ტრადიციების აღმოჩენის მიზნით კურორტ ჩოვში ფესტივალზე არაერთი სტუმარი ჩავიდა. ადგილობრივი სამზარეულო, შემეცნებითი აქტივობები და მრავალფეროვანი მუსიკა დღის წესრიგი საინტერესო და დატვირთულია. Ნამდვილ ჯადოს ნურ სამყაროში მოვხვდი ამ გარემოში. ეს ცეცხლი რო ავანთეთ და ისეთ რო შემოვდგით ქვაბები უფრო მეტად სუნი, რო ვიგრძენით უფრო მეტად წამოვიდა ეს განწყობა და ეს ბედნიერება და ლობიო მოვამზადეთ. რაჭული ლობიო, რაჭული ლორით, ტყეში გავისეირნეთ როგორც დაგპირდით. ეს ბალახები შევაგროვეთ, ყველაფერი ჩავახარშეთ და სოკოები იწვება, ტყის სოკოები, რაღაცა სწაული ხდება მართლა.
ღვთის დღეები მთავრობის ინიციატივით განსაკუთრებულად გაიმართება. Დღეს მთელი დღის განმავლობაში შოუში შემეცნებითი და გასართობი პროგრამა იქნება, ასევე მოეწყობა ადგილობრივი მეწარმეების დეგუსტაციები და ვფიქრობ მთის მსგავსი დღეები ხელს შეუწყობს როგორც ტურისტების, ასევე ადგილობრივი მოსახლეობის განწყობის ამაღლებას და პოპულარიზაციას. ხელს უწყობს ჩვენი რეგიონის პოპულარიზაციას, ცნობადობის ამაღლებას, ტურიზმის განვითარებას და ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ამ ფესტივალმა. აქ დღეს მობრძანებულ სტუმრებს დახვდათ ადგილობრივი სამზარეულო, ასევე მიეცათ შესაძლებლობა, რომ გაცნობოდნენ დამზადების წესებს, ასევე დეგუსტაცია ჩაედარებინათ ჩვენს რეგიონში მოწეული ღვინოებისათვის და სხვადასხვა სახის აქტივობებში მიიღოთ მონაწილეობა. ბოჭორმის ციხე კომპლექსის შესანარჩუნებლად სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩატარდება. კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი ცხეთამთიანეთის მხარეში იმყოფებოდა. თია წლუკიანი განსაკუთრებული მნიშვნელობის მქონე ბოჭორმის ციხისა და წმინდა გიორგის ეკლესიის მძიმე მდგომარეობას ადგილზე გაეცნო. ციხე კომპლექსს 90-იან წლებში ჩატარებული გამაგრებითი სამუშაოების შემდეგ რეაბილიტაცია არ ჩატარებია. დავათვალიერეთ მთელი კომპლექსი და გადავწყვიტეთ, რომ დავიწყოთ მუშაობა იმისათვის, რომ რამდენიმე წელიწადში, ვინაიდან მძიმე მდგომარეობა და ყოველივე ამის გამოსწორება დროს მოითხოვს, პროფესიულ და მაღალ დონეზე ჩავატაროთ პირველ რიგში საკონსერვაციო და შემდგომ სარეაბილიტაციო სამუშაოები. თვის შემწეობით აქ ისე უნდა მოიკიდოს ფეხი ბერებმა, ბერმონოზულმა ცხოვრებამ და უნდა აღსდგეს წირვა-ლოცვა, მაგრამ პირველ რიგში უნდა გაკეთდეს რესტავრაცია ტაძრისა და საცხოვრებელი მონასტერი. იუსტიციის მინისტრი რეგიონებში ანგარიშის წარდგენას განაგრძობს. თბილისის, ქუთაისის, ბორჯომისა და რუსთავის შემდეგ ღონისძიება ბათუმში გაიმართა. ლატი ბრეგაძემ იუსტიციის სამინისტროს მიერ ერთი წლის განმავლობაში განხორციელებულ რეფორმებსა და შესრულებულ დაპირებებზე ისაუბრა. ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულების გაძლიერება, სამართლებრივი უსაფრთხოება და ეფექტიანი სერვისები. უწყებამ ამ სამი პრინციპის გარშემო ყველა ის სიახლე გაერთიანა, რაც მოქალაქეებს შესთავაზა. ბათუმში შეკრებილ საზოგადოებას წარუდგინეთ ჩვენი საქმიანობის ანგარიში, ასევე ქონდა ძალიან საინტერესო დიალოგი იუსტიციის სამინისტროს ინიციატივებზე და კმაყოფილებით უნდა აღნიშნოთ, რომ გვაქვს ხელშესახების შედეგები, რაც არის ნაყოფიერი თანამშრომლობის თვალსაჩინო მაგალითი. შეხვდით იუსტიციის მინისტრს, ბატონმა რატომ გაგვაცნო ერთი წლის ანგარიში, მოვისმინეთ ინფორმაცია გასული და ასევე სამომავლოდ დაგრებული პროექტების შესახებ. ძალიან სასიამოვნო და შედეგიანი შეხვედრა ჩატარდა. ევროპის უნივერსიტეტში ვეტერინარიის ფაკულტეტი გაიხსნა, რომელიც სტუდენტებს წელს პირველად მიიღებს. ევროპის უნივერსიტეტში იმყოფებოდა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი. ოთარ შამუგიას უნივერსიტეტის რექტორმა უმასპინძლა მინისტრი, ფაკულტეტის პროფესორ მასწავლებლებსაც შეხვდა და თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი ლაბორატორიები და კაბინეტები დაათვალიერა. გაიხსნა სავეტერინარო ფაკულტეტი და რა თქმა უნდა, მინდა მიულოც უნივერსიტეტს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, ვინაიდან ამ უნივერსიტეტში არსებობს ყველანაირი საფუძველი, ფაზა, შესაბამისი ლაბორატორიები იმისთვის, რომ ახალგაზრდებმა მიიღონ კარგი განათლება. ევროპის უნივერსიტეტმა ვეტერინარიის საგანმანათლებლო პროგრამაზე მოიპოვა აკრედიტაცია. ჩვენ გვაქვს სრული მსაუბა, სექტემბრიდან მივიღოთ აბიტურიენტები. აბიტურიენტებს ხვდებით ახალი პროგრამით, კვალიფიციური აკადემიური პერსონალი და სრულად აღჭურვილი მატერიალურ-ტექნიკური ბაზით. საქართველოს თავდაცვის ძალები 23 ივლისს საინჟინრო გვარეობის დღეს აღნიშნავს. საინჟინრო ქვედანაყოფების სწავლება დასავლეთის 5-2022 საჩვენებელი წვრთნები დასრულდა. ორი კვირის განმავლობაში ორფალოს პოლიგონზე სწავლებაში დასავლეთის სარდლობის საინჟინრო ქვედანაყოფებთან ერთად საბრძოლო საინჟინრო ბატალიონიც მონაწილეობდა. წვრთნების მიზანს საინჟინრო მხარდაჭერის კუთხით ქვედანაყოფის მომზადებისა და საშტაბო დაგეგმარების პროცესის დონის ამაღლება წარმოადგენდა. სწავლების ძირითადი ამოცანა იყო ბატალიონის შტაბის მოქმედებები და საინჟინრო ოპერაციების დაგეგმვა თავდაცვით უნარების ოპერაციებში. ორკვირიან სწავლებაზე თეორიული მეცადინეობები პირადმა შემადგენლობამ დახვეწა პრაქტიკულად, მოეწყო ნაღმური ველები, არაფეთქებადი და ფეთქებადი საინჟინრო დაბრკოლებები, ჩატარდა დღისა და ღამის საინჟინრო დაზვერვა. ძირითადი
მიზანი გამახვილებული იყო მობილურობისა და კონტროლირების ოპერაციებზე და პირადმა შემადგენლობამ დაკისრებულ ამოცანას თავი მართვა წარმატებით. Ეროვნული თავდაცვის უმაღლესი კურსი გრძელდება. Მეორე დღეს საქართველოს ეროვნული უსაფრთხოებისა და თავდაცვის პოლიტიკის პრიორიტეტების შესახებ მსჩელობას დაეთმო. Საქართველოს საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტები, ეროვნული უსაფრთხოების კონცეპტუალური ჩარჩო, უსაფრთხოების ენერგეტიკული ასპექტები და ოკუპირებული რეგიონები. Ეს ის თემები იყო, რომლებიც მომხსენებლებმა კურსის ფარგლებში განიხილეს. Საინტერესო კურსი არის, რადგან აქ ხდება სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლების ერთად თავშეყრა, გაცნობა იმ მნიშვნელოვან საკითხებს და საბოლოო ჯამში ჩამოყალიბება იმ საერთო აზრის, საერთო თემატიკების მიმართულებით, რომელიც ასე მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვისა და სტაბილურობისთვის. ვისაუბრეთ იმ მნიშვნელოვან ნაბიჯებზე, რომელიც ბოლო პერიოდში გადაიდგა თავდაცვის მიმართულებით, ყველა ეს მნიშვნელოვანი მიღწევები, რომელიც ჩვენი დაკვირვებით არის წინ გადადგმული ნაბიჯი, ასევე ვისაუბრეთ თანამშრომლობის მაღალხარისხზე, რომელიც პარლამენტს და თავდაცვის სამინისტროს გააჩნია. ძალიან საინტერესო დისკუსია ქონდა, ქონდა 100-დან მნიშვნელოვანი გაცვლა გამოცვლა, კითხვები, რომლის პარგლებში შესაძლებლობა ქონდა გვესაუბრა თუ რა არის საქართველოს მოკლე, საშუალო და გრძელვადიანი ამოცანები, რა არის საქართველოს საგარეო პოლიტიკის ძირითადი მიმართულებები, ის წითელი ხაზები, რომლის პარგლებში და ის უსაფრთხოების გარემო, რომლის პარგლებში დღეს საქართველოს უწევს ოპერირება. Ჩეხოვა უცხოეთის სიახლეებს გერმანიის კანცლერის სახლის ნაგვის ურნაში მეზობლებმა დიდი შვიდეული სამიტის შესახებ საიდუმლო დოკუმენტები იპოვეს. Ინფორმაციას გერმანული გამოცემა შპიგელი ავრცელებს. ნაპოვნი დოკუმენტები დიდი შვიდეულის ლიდერებისა და მათი მეუღლეების შესახებ პირად ინფორმაციას მოიცავდა. Მედიის ინფორმაციით გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ შედგენილ დოკუმენტებს გრიფით საიდუმლო ჰქონდა მინიჭებული და მათი შემდგომი გადამუშავება სპეციალური წესის დაცვით უნდა მომხდარიყო. Გამოცემის თანახმად დოკუმენტების გასაჯაროება სავარაუდოდ შოლცის მეუღლის უყურადღებო ქმედებას უკავშირდება. Იაპონიის ყოფილი პრემიერ-მინისტრის მკვლელობაში ბრალდებულს წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. 41 წლის მამაკაცი პროკურატურის ბრძანების საფუძველზე ფსიქიატრიულ ექსპერტიზას გაივლის. Ადგილობრივი მედიის ინფორმაციით საქმის განხილვა სავარაუდოდ ნოემბრის ბოლომდე გაგრძელდება. 67 წლის სინძო აბეს 8 ივლისს საარჩევნო კამპანიის ფარგლებში სიტყვით გამოსვლის დროს ზურგში ესროლეს. Პოლიციამ ეჭვმიტანილის შემთხვევის ადგილზე დააკავა, ის ბრალს აღიარებს და ჩადენილის მოტივად ყოფილი პრემიერ-მინისტრისადმი პირად მტრულ დამოკიდებულებას ასახელებს. FBI-მ გამოძიებით დაადგინა, რომ ჩინეთში წარმოებული Huawei-ის ტექნოლოგიები ამერიკის შეერთებული შტატების ბირთვული შეიარაღების კომუნიკაციებზე ხარვეზებს იწვევს. Ამის შესახებ ექსკლუზიურ ინფორმაციას CNN-ი ავრცელებს. როგორც ცნობილია, რადიოგადამცემი მოწყობილობები, რომელიც Huawei-ის მიერ არის შექმნილი, ვაშინგტონში ბირთვული სარაკეტო სისტემის ბაზებთან ახლოს მდებარეობს. ფედერალურმა ბიურომ დაადგინა, რომ Huawei-ის აღჭურვილობებს შეძლო ქვეყნის ბირთვულ შეიარაღებაზე ზედამხედველობა შეზღუდა ან ხელი შეეშალა ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტის, მათ შორის სტრატეგიული სარდლობის საკომუნიკაციო ქსელებზე. 21 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა წყალდიდობას ირანის სამხრეთში ფარსის პროვინციაში. ამ დროისთვის დაკარგულად ითვლება 3 ადამიანი. Ადგილობრივი ხელისუფლების ინფორმაციით, სტიქის შედეგად დაშავებულია 100-მდე ადამიანი, ადგილზე ინტენსიური სამაშველო სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება. დაკვლავ საქართველო უდსახარში ზედაზენი ამერიკული კომპანია მილერის ოფიციალური მწარმოებელი და დისტრიბუტორი გახდა. საქართველოში წარმოებული მილერი საქართველოს, აზერბაიჯანის, სომხეთისა და ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებში გაიყიდება. ყველაფერი საუკეთესო იქნება საუკეთესო ინგრედიენტებით. დევიზის რეალობად ქცევისთვის კომპანია სპეციალურად დამუშავებულ პროდუქტს იყენებს. შემოვიყვანეთ და ვიწყებთ ადგილობრივად ყველაზე მაგარი ბრენდის, ყველაზე ცნობილი ბრენდის, ყველაზე თავისუფალი, ყველაზე მარტივად დალევადი, ყველაზე გემრიელი ლუდის მილერის წარმოებას. ბრენდი არის ამერიკული წარმოშობის, თუმცა არის ყველაზე კოსმოპოლიტანი ბრენდი რა. არის ყველა თაობაზე გათვლილი. ჩვენს მიერ მოპოვებული მილერის ლიცენზია, რომელიც საქართველოში უნდა გაიყიდოს, არ შემოიფარგლება მხოლოდ საქართველოს. ჩვენ ავიღეთ ლიცენზია კავკასიისა და შუა აზიის რეგიონებზე.
ეს ზამნიშნულოვანია ჩვენი ეკონომიკისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ქვეყნის საექსპორტო პოტენციალი მაქსიმალურად ავითიშოთ. გამარჯობა. I am so pleased to be here. ძალიან მოხარული ვარ, რომ ვიმყოფები ამ ღონისძიებაზე, რომელიც ეძღვნება ამერიკული ლუდის მილერის პროდუქციის დაწყებას ზედა ზენის მიერ. ეს არის საერთაშორისო აღიარებული და ცნობილი ამერიკული ბრენდის ლუდი, რომელიც 50 წლის არის. ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ მისი წარმოება დაიწყება ზედა ზენის მიერ აქ, საქართველოში. ეს გახლავთ ნაწილი ჩვენი კომერციული საქმიანობისა, რომელიც გულისხმობს ამერიკული და ქართული ბიზნესების დაკავშირებას. ასობით ამერიკული კომპანია ჩამოდის საქართველოში. ისინი ახორციელებენ მილიონობით დოლარის ინვესტიციას და ქმნიან 10,000-ობით სამუშაო ადგილს ქართველი ხალხისთვის. და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს გაგრძელდება მომავალშიც. საქართველოს გაუმარჯოს, ხოლო ამერიკაში, როგორც ვიტყვით, მილერის დროა. ჯგუფი ეგარი დასავლეთ საქართველოს 4 მუნიციპალიტეტს ეწვია და მოსახლეობისთვის კონცერტები გამართა. აბაშის, ლანჩხუდის, ქედასა და ოზურგეთის სოფელ მაკვანეთის მოსახლეობისთვის კონცერტების ორგანიზება კომპანია მეტა ჯორჯია მუზრუნოვო. კონცერტებს ადგილობრივების გარდა უცხოელი ტურისტებიც ესწრებოდნენ. ჩავატარეთ 4 კონცერტი 4 მუნიციპალიტეტში, სადაც უამრავი ხალხი დაესწრო, სადაც მართლა ძალიან დიდი ემოციები მივიღეთ მაყურებლისგან. ძალიან გავახარეთ იქ მოსული სტუმრები ამით. ვეცდებით მომავალში არაერთი პროექტი ჩამოვიტანოთ სხვადასხვა კუთხეში და მხარეში. ხალხი ეზიარა იმ ხელოვნებას, რომელსაც ფესვებზე ამოსული თანამედროვე ქართული მუსიკას აკეთებს ჯგუფი ეგარი და ასე ამონები დარჩა ხალხიც და პირველ რიგში ჯგუფი ეგარი, იმიტომ რომ რასაც გასცემ იმას მიიღებს. რუსთავში ცნობილი მოგზაურის, გინესის რეკორდსმენისა და ველომბრბოლელის ჯუმბერ ლეჟავას სახელობის ველომსვლელობა გაიმართა. რუსთავის მერმა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ქალაქში ველოსპორტის განვითარების პერსპექტივებზე ისაუბრა. ღონისძიება კი ჯუმბერ ლეჟავას ცხოვრების ამსახველი დოკუმენტური ფილმის ჩვენებით დასრულდა. რუსთავის ინფრასტრუქტურა და ბუნებრივი გეოგრაფიული მდებარეობა ხელს უწყობს იმას, რომ განვითარდეს, რაც შეიძლება სწრაფად, როგორც ველოქალაქი, როგორც ველომეგობრული ქალაქი. მე სწორედ ამ ჯგუფთან ერთად და რუსთაველებთან ერთად ყველაფერს გავაკეთებ, რომ ხელი შეუწყოთ ჩვენს ქალაქში ველოსიპედების გამრავლებას. სიმბოლური ველომსვლელობა გამოგვივიდა დღეს, ამდენადაც დღევანდელი მსვლელობა მიუძღვნით ბატონ ჯუმბერ ლეჟავას ხსოვნას, როგორც ვთქვით, 20 წლის წინ მან რუსთავში დაამსრულა თავისი ცნობილი მსვლელობა და საგულისხმოა ისიც, რომ დიახაც ზუსტად რუსთავიდან დაიწყო ეს ველომსვლელობა.